მოგესალმებით, მე ვარ შოთაკი ინწურაშვილი და სოციალური სამართლიანობის ცენტრთან ერთად წარმოგიდგენთ პოდკასტების სერიას ქრისტიანობა და თანამედროვეობა. დღევანდელი პოდკასტის თემა იქნება საეკლესიო სამართლის არსი, მნიშვნელობა და მიზანი მართლმადიდებელ ეკლესიაში. რა ადგილი უკავია მართლმადიდებელი მორწმუნეების სასულიერო თუ საერო პირის ყოველდღიურ ცხოვრებაში ამ თეოლოგიურ დისციპლინას? როგორ ფორმირდა საეკლესიო კანონმდებლობა და რამდენად მიესადაგება თანამედროვე ეპოქაში პირველ 1000 წლებში დადგენილი საეკლესიო კანონები? შეიძლება თუ არა მისი გადახედვა და შეცვლა, ან სულაც ახალი კანონების სახეცვლილი სახით მიღება? როგორ ირჩევა დღევანდელ საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში საეკლესიო დავები და სად უნდა ეძებოს ამავე ეკლესიაში სამართალი მისმა წევრმა, მორწმუნე მართლმადიდებელმა ქრისტიანმა? ამ თემის გარშემო ვისაუბრებ საეკლესიო სამართლის სპეციალისტთან, სასულიერო აკადემიისა და სემინარიის სამართლის კათედრის ხელმძღვანელთან, დეკანოს ლონგინოს სუარიშვილთან. მოგესალმებით მამა ლონგინოს და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ და თავისთავად ჩვენი სასაუბრო თემა არის, როგორც შესავალში ვახსენე, საეკლესიო სამართალი მართლმადიდებელ ეკლესიაში და მისი მნიშვნელობა და პირველი კითხვაც ჩემის მხრიდან თქვენთან მოწვეულ სტუმართან და საეკლესიო სამართლის სპეციალისტთან შემდგომი იქნება, რომ აი შეძლოთ რამდენიმე სიტყვით, რამდენადაც შესაძლებელი იქნება, რომ საეკლესიო სამართლის მნიშვნელობაზე და მიზნებზე რომ გვესაუბროთ მართლმადიდებელი ქრისტიანის და ზოგადად ქრისტიანული ეკლესიის წიაღში. მოგესალმები შოთა, მივესალმები ჩვენს მსმენელს. უპირველესად დიდი მადლობა მოწვევისათვის და დაინტერესებისათვის ამ საკითხით. პირდაპირ გადავალ ემის ახსნაზე. საკმაოდ რთულესი სფეროა და რთულია ამაზე ერთმნიშვნელოვანი პასუხის გაცემა, მაგრამ შევეცდები ჩვენი მსმენელისათვის გასაგებენაზე ავხსნა თვითონ საეკლესიო სამართლის რაობა. მაგრამ ვიდრე ჩვენ უშუალოდ საეკლესიო სამართლის რაობის ახსნაზე გადავალთ, ალბათ მნიშვნელოვანი კი არა და აუცილებელიც არის ზოგადად თვითონ სამართლის ცნებაზე, სამართლის რაობაზე მოკლედ ჩამოვაყალიბოთ, თუ რას გულისხმობს ეს ცნება. სამართალში დღესდღეობით ხა ბევრი მოიაზრებს ზოგადად სამართლის სამეცნიერო დისციპლინას, თქვა, თუნდაც ნორმატიული აქტების ერთობლიობას, სხვადასხვა ეპოქაში შექმნილ კანონებს და აი ეს დაგროვილი მასალა რაც არის და მათი ასე თქვა სხვადასხვა სეგმენტებად დაყოფა, თქვა, კერძო სამართალი, საჯარო სამართალი, ეს კერძო სამართალი კიდევ ცალკე სეგმენტებად არის ჩაშლილი და ეს გვაქვს ცალკე საბანკო სამართალი, სამედიცინო, რავი, ვაჭრობის სამართალი, მეღვინეობის და რავი, უამრავი, ხო? რაშიც უკვე ცალკე სპეციალისტდება ადამიანი და ყველა მათგანს ჰქვია სამართლის ასე თქვა სპეციალისტი ან სამართალმცოდნე. თუმცა ეს არ გახლავთ სამართალი თავისი ნატურალური გაგებით, რასაც ის თავისთავში გულისხმობს და რა. ეხლა მოკლედ რომ გადავიდეთ, აი თუნდაც როგორც ბერძენი კანონმცოდნეები და პროფესორები აღნიშნავენ და თუნდაც აი ჯერ კიდევ ანტიკური ეპოქიდან ხა სხვადასხვა ფილოსოფოსების განმარტებას არსებობს სამაზი ამცნების, მერე მოგვიანებით კიდე სხვადასხვა ასე ვთქვათ ღვთისმეტყველების თუ თვითონ აი ამ სამართლის მკვლევარების მიერ. არის სხვადასხვა განსაზღვრებები შოთა, მაგრამ შეიძლება ეთქვას, რომ სამართალი ზე ვერ ვიტყვით კონკრეტულად, აი რო ჩავშვა ჩარჩოში რა არის სამართალი, ესეთი აბსოლუტური განმარტება სამართლის არ გაგვაჩნია. ყველა ის განმარტება, რაც კი ჩვენამდე არსებობს, თქვა, ანტიკური ეპოქიდან მოყოლებული დღევანდელ თანამედროვე, თქვა, ეპოქამდე, ხო? ეს არის ასე თქვა ცალკეული მხარეების სამართლის, ანუ მისი ასე თქვა გამოვლინებების განსაზღვრება და არა ის, რომ თქვა, მისი არსი იყოს აი ამ განსაზღვრებით მოცული. აქედან გამომდინარე და შეუძლებელიც არის სამართალი აი ამ შარჩევში მოვაქციოთ და რატო? რომ სამართალი ეს არის, მოკლედ რომ ვთქვათ, საჭირო დროს სწორი გადაწყვეტილების მიღება. გამომდინარე იქიდან, რომ რთულია ჩვენ ყოველთვის განსაზღვროთ, როდესაა საჭირო დრო და მათ თუ იმ ასე ვთქვათ საჭიროებისას რა იქნება სწორი გადაწყვეტილება, აი ამის განსაზღვრება ძალიან რთულია. ამიტომ წინასწარ რთულია ჩვენ ჩამოვაყალიბოთ რა არის სამართალი. შეიძლება ითქვას მაინც, რომ უფრო გასაგები გახდეს მენელისათვის, რომ სამართალი ეს არის ყველა ეპოქაში, ყველა ადამიანზე და მათ ობიექტურ მოთხოვნილებაზე მორგებული ნორმა. რითაც ადამიანები საზრდოობენ.
შეიძლება ითქვას კაცობრიობა, მიუხედავად მათი მრავალფეროვანი კულტურისა, რელიგიური მრავალფეროვნებისა, ყველა მათგანი იყო სამართლის ძიებაში. ანუ ამ ხრივ გამონაკლისი არც ერთი კულტურა და არც ერთი ეპოქა არ ყოფილა. კიდევ ვამბობ, განურჩევლად მათი განსხვავებული კულტურისა, რელიგიური შეხედულებებისა, ცხოვრების წესისა თუ ასე შემდეგ. ეს არის ასე თქვა ადამიანში თანდაყოლილი სწრაფვა, რომ ეძიოს სამართალი და ამით იცხოვროს. და რადგანაც მე წეღამ თქვი, რომ რთულია განსაზღვროთ, როდისა საჭირო დრო და ამათიმ დროს რა იქნება სწორი გადაწყვეტილების მიღება, და შეიძლება კითხვა გაჩნდეს, კაი, გაჩნდა ესეთი მოთხოვნილება და საჭირო სწორი გადაწყვეტილების მიღება, და ვინ უნდა იყოს ის ავტორიტეტი, რომელიც საჭირო დროს სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს, და ჩვენ შეგვიძლია თამამად ვენდოთ აი ამ გადაწყვეტილებას, რომ ეს არის სამართლიანი გადაწყვეტილება. აი, სწორედ აი ამ მექანიზმის შესამუშავებლად დაიწყო კაცობრიობამ ფიქრი, რომ რა მექანიზმი უნდა შემუშავებულიყო ისეთი, რითაც დადასტურდებოდა სამართალი, ანუ მოხდებოდა მისი დადგენა. და ერთ-ერთი ესეთი მექანიზმი და ყველაზე უნივერსალური, რომელიც დღემდე არსებობს, ეს არის კანონმდებლობა. სწორედ კანონების მეშვეობით დაიწყეს ადამიანებმა სამართლის დადგენა. და ჩვენ ვიცით, რომ ჯერ კიდევ უძველესი უხსოვარი დროიდან შეიქმნა ეგრეთ წოდებული ჰამურაბის კანონები, შემდეგ შემოდის უკვე რომის სამართალი, გვაქვს ყველაზე უძველესი კანონები, 12 ტაბულის სახელით ცნობილი კანონები, და საბოლოო ჯამში, როგორც იურისპრუდენცია და სამართლის სფერო, ყველაზე მეტად ეს რომში განვითარდა და რომის სამართლით გახდა ცნობილი, რომელიც ყველაზე ხანგრძლივი სამართლის სახით არის ისტორიაში ცნობილი. იწყება ჩვენ თაღრიცხვამდე 15-16 საუკუნეებიდან და გაგრძელდა ვიდრე ბიზანტიის დაცემამდე, როდესაც უკვე მას ბერძნულ-რომაული სამართალი ეწოდებოდა. ამით რისი თქმა მინდა, რომ ჩვენ აი ეს საუბრის დასაწყისში ვთქვი, რომ ადამიანები სამართალში მოეზრებენ თქოს და კანონების ასე ვთქვათ კრებულს, რას არის თავმოყრილი. რეალურად რო ავიღოთ, კანონი არ წარმოადგენს სამართალს. კანონი არის მექანიზმი, ანუ მოდი ესე ვთქვათ იარაღი, რისი საშუალებითაც დგინდება სამართალი. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ კანონის ავტომატური ამოქმედება და გამოყენება ყოველთვის არნიშნავს სამართლის დადგენას. და აი ამისი ყველაზე ნათელი მაგალითი არის თავად სახარება. აი რო ავიღოთ ახლა სახარებაში, ხო, ძველი აღთქმის ებრაელები მოსეს რჯულით ცხოვრობდნენ, ანუ კანონით, რომელიც მისცა უკარნახა ღმერთმა მოსეს, და მოსე მოხდა მოახდინა მისი წერილობითი ფიქსაცია. მაცხოვრის განკაცების დროს იმ დროის ებრაელები სწორედ მოსეს რჯულით ხელმძღვანელობდნენ. და ჩვენ ვიცით, რომ მოსეს რჯული დადგენილი იყო შაბათის უქმობა, მისი მკაცრი დაცვა და სხვადასხვა დარღვევებზე თუ დანაშაულზე შესაბამისი სანქციების დაკისრება და თქვათ სასჯელების დადება, ხო? აი ორი ესეთი ეპიზოდი რო გავიხსენოთ. თქვათ ერთი, როდესაც შაბათს არღვენ მაცხოვრის მოციქულები. ერთი ეს არის, როცა შაბათ დღეს ყანაში გადიან და იწყებენ თავთავების მშვენეტას და სჭამას, და ეს ასე თქვათ იუდეველმა სამღვდელოების წარმომადგენლებმა შრომათ ჩაუთვალეს და მოსეს რჯულის დარღვევა დააყვედრეს მაცხოვარს, რომ შაბათს რატო შრომობენ მისი მოციქულები, და იგივე შაბათს, როდესაც უძლურებაში მყოფი ადამიანი განკურნა მაცხოვარმა, იქაც მაცხოვარს ეს შრომათ ჩაუთვალეს და შაბათის დარღვევაც. და მაცხოვრის აი ეგორი უნიკალური პასუხი ამაზე, რომ რა თქმა უნდა, მან არ უარყო შაბათის არსებობა, ანუ ის რაც რჯულმა განსაზღვრა, მაგრამ მან თქვა, რომ არათუ ადამიანია შაბათისათვის, არამედ შაბათი ადამიანისათვის შექმნილი. ანუ ამით მაცხოვარმა რა წარმოაჩინა, რომ კანონს მშრალად კი არ უნდა ემსახუროს ადამიანი, არამედ კანონი უნდა იყოს ადამიანის სიკეთეზე მორგებული, და ადამიანის სიკეთე არის მისთვის სამართლიანობის მინიჭება, სამართლიანი გადაწყვეტილების მიღება. და თუ ხდება, რომ კანონის შრალად გამოყენება ეჭქვეშ აყენებს ამდენად სამართალთან გვაქვს საქმე და შეიძლება ადამიანს ამ ზიანი სადგება, რა თქმა უნდა, სამართლიანი გადაწყვეტილება უპირატესია იმ დროს გადახვევა ერთგვარი, ვიდრე კანონის შრალად აღსრულება. და ბოდი შეერსაც ვიტყვი, შოთა, აი იგივე მეძავი ქალი რომ იყვანეს ეს ივანეს სახარების მერვეთავში აღწერილი, როდესაც ეუბნებიან, რომ ბრუშობაზეა წასწრებული, ან ეს იყო ქრიანი ქალი, რომელიც პირდაპირ ღალატში წაასწრეს მას ქმრის და მოსეს რჯულით სიკვდილი დაჟას ექვემდებარებოდა, ანუ ქვევით ჩაქოლვას. იქ რტყვილი არ უთქვამთ ამათ, მაგრამ ნახეთ, მაცხოვარმა არიდა მას მოსეს რჯულით დადგენილი სასჯელი.
და როგორი მორალური პრინციპით გადაარჩინა, რომ ვინც უცოდველია, პირველმა იმანეს როლოს ქვა. ან ნახეთ, რის თქმა მინდა, რომ აი აქ არის პრეცედენტები, როცა ჯული ადამიანის საზიანო შეიძლება ყოფილიყო, თუ მას მშრალად გამოიყენებდნენ. და აი ამ მხრივ მაცხოვრმა სამართალი წამოწია წინ. ანუ ჩვენ ნახეთ, რის თქმა მინდა, რომ მთელი ძველი აღთქმის ებრაელები ადაგებდნენ ბჯულის, ანუ კანონის უზენაესობას და ეს მიაჩნდათ ავტომატურად სამართლის დადგენად. და მაცხოვარმა გამიჩნდა და ნახეთ რა იქადაგა მაცხოვარმა, არათუ ბჯულის კანონის უზენაესობა, არამედ სამართლის უზენაესობა. და მოდი საბოლოო ჯამში ესე ვთქვათ, რომ მაცხოვრის ჯვარცმის ესეთი მთავარი მიზეზი იყო ის, ვის დაუპირისპირდა ბჯულის კანონის უზენაესობას, მშრალად შესრულებას და ქადაგებდა სამართლის უზენაესობას. რისი მიმღებით იმ დროს ეს ადამიანები ვერ აღმოჩნდნენ. და ჩვენ მახსოვს ობიორ ქვეყანაში მე მგონი დღემდე ესეა და ჩვენთან ასადრე კონსტიტუციაში ეს იყო კანონის უზენაესობაზე იყო ხაზგასმა და არა სამართლის. თუმცა დღეს თანამედროვე სამართლის ფილოსოფია უკვე საქვეყნოდ ასე ვთქვათ აღიარა და დაადგინა, რომ სამართლის უზენაესობაზე უნდა ვისაუბროთ და არა კანონის, ანუ კანონი ეს არის იარაღი, რისი საშუალებითაც ჩვენ უნდა დავადგინოთ სამართალს, მაგრამ არა აბსოლუტური ესეც. და ამით რისი თქმა მინდა ეს შესავალი რატო გაუკეთე, რომ აი მივადგეთ საეკლესიო სამართალს. ანუ საეკლესიო სამართალს აქვს პრეტენზია, მოდი ესე ვთქვათ, თუმცა ამას თავისი ლოგიკური საფუძვლები გააჩნია, რომ ეს არის ის სამართალი, რომელიც სწორედ აი ამ სამართლის ობიექტურობას იცავს და მას ავლენს ადამიანის ცხოვრებაში. ანუ აი საეკლესიო კანონები, რაც არის შექმნილი და რომელიც ასე ვთქვათ იმპერატიულ კანონებად არის მიჩნეული ეკლესიაში, ეს არის ისეთი კანონები, რომლის საშუალებითაც დგინდება აი სამართლის ასე ვთქვათ ნამდვილი სახე. თუმცა ამანაც შეიძლება შეხში შეიყვანოს ადამიანი, თუ მას მშრალად გამოვიყენებს. მამაო, თქვენ უკვე შეეხეთ ფაქტიურად სანამ საეკლესიო სამართალზე გადავიდოდით საერო სამართლის მნიშვნელობას და ვინაიდან საეკლესიო სამართლამდე არსებობდა თავისთავად საერო სამართალი და საეკლესიო სამართლამდე ფაქტიურად, საიდანაც საეკლესიო სამართალმა ბევრი რამ ისესხა, ბევრი ცოდნა დაეყნო, დაეფუძნა ფაქტიურად, მაგრამ მორალურ-ეთიკური პრინციპები და დოქტრინალური პრინციპები ქრისტიანული საფუძვლები არის, ქრისტიანულ თეოლოგიასთან სინთეზში არის და შესაბამისად საეკლესიო სამართალი როგორც ინსტრუმენტი წარმოიქმნა ეკლესიაში შიდა წესრიგისათვის ამავდროულად. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი, როდესაც თქვენ საუბრობთ, რომ ფაქტიურად რჯულზე უპირატესი არის სამართალი და რჯულზე უპირატესი არის სიყვარული და რჯულზე უპირატესი თავისთავად არის ადამიანის სწორ გზაზე დაყენება, ამ შემთხვევაში სამართლის მიზნობრიობა არ არის არა პირდაპირ პროპორციულად ადამიანის დასჯა, ეს განსაკუთრებით იგრძნობა საეკლესიო სამართალში. საეკლესიო სამართალში რამდენად ხა მახსენდება არსებობს ესეთი ცნობილი ეკონომიის პრინციპიც, ხო? ჩემი შემდეგ, ვინაიდან თქვენ უკვე მიხვედით საეკლესიო სამართალთან და მის განმარტებასთან, საინტერესო იქნება უშუალოდ საეკლესიო სამართლის რატომ დასჭირდა ქრისტიანობას და ქრისტიანული ეკლესია საეკლესიო სამართალი და რა ტრანსფორმაცია განიცადა დროთა განმავლობაში, იმიტომ რომ ის თავისთავად დაეყნო რომის სამართალს, შემდგომ ბიზანტიის საიმპერატორო სამართალი ფაქტიურად ადგილობრივი საეკლესიო კრებების და მსოფლიო საეკლესიო კრებების გადაწყვეტილება სინთეზში იყო იმპერიასთან, ასევე რუსეთის იმპერიის და რუსეთის იმპერიის ეკლესიის საეკლესიო სამართალის ასევე სინთეზში იყო, ვინაიდან მართლმადიდებლობა ამ შემთხვევაში იყო სახელმწიფო რელიგია და დღეს უკვე დემოკრატიულ სეკულარულ საზოგადოებაში მოდივართ და ვსვამთ კითხვას გარდა ეკლესიისა, ქრისტიანის ცხოვრებაში, მართლმადიდებელი ქრისტიანის ცხოვრებაში რა მნიშვნელობის მატარებელი არის საეკლესიო სამართალი და რატომ გვჭირდება დღეს ჩვენ? ეს ცოტა ვრცელი კითხვა არის, თუმცა აი რომ მოყვეთ და განსაკუთრებით აი შემდგომში ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთან დღემდე აქცენტის გაკეთება ხდება მსოფლიო საეკლესიო კრებებზე. ეს ერთგვარი ინსტრუმენტიც არის და ფარიც არის გარკვეული ტიპის საზოგადოების ნაწილის მხრიდან, მათ შორის მართლმადიდებელი ქრისტიანების მხრიდან.
და საინტერესოა, 20 21 საუკუნეში ადამიანი, მათ შორის მართლმადიდებელი ქრისტიანი, ცოტა რთული არის პირველ 1000 წლებში დადგენილი საეკლესიო სამართლის. მე აქ არ ვსაუბრობ დოქტრინალურ საკითხებზე, სამოძღვრო საკითხებზე, ორგანიზაციულ საკითხებზე, რასაც აწესრიგებდა პირველ 1000 წლებში. რამდენად შესაძლებელია, აი პირველი 1000 წლების ტექსტები, ეს საეკლესიო სამართლის ტექსტები და კანონები დღევანდელმა მართლმადიდებელმა ეკლესიამ პრაქტიკაში გამოიყენოს? აი სადმე ხომ არ მოდის წინააღმდეგობაში და ვიცი რომ დანართული არის, არ დახვეწილა ასე რომ ვთქვა საეკლესიო კანონმდებლობა, ესე ინფორმით, რას პირველ 1000 წელში ჰქონდა მართლმადიდებლობას. აი ცოტა ცელი კითხვა, თუმცა ნაწილობრივ რომ მივყვეთ ნაწილ-ნაწილ. არა, მთლიანი კითხვაა და ძალიან საინტერესო და აქტუალური კითხვა. რაზეც ხშირად იგივე კითხვები უჩნდებათ იმ ადამიანებს, ვინც დაინტერესებულია ამ საკითხით, ან ცხოვრების წესით არის ჩართული ეკლესიურ ცხოვრებაში. პირველი, მოდი დავიწყოთ იმით, რომ აი ურთიერთმიმართება საერო და საეკლესიო სამართლისა, რო და რატო დაშირდა ეკლესიას ცალკე შეექმნა თავისი სამართალი. მოდი ხაზი ესე გავუსვათ, რომ ესეთი გამიჯვნა, ეს არის ძალიან გვიანდელი პერიოდის მოვლენა. საერო და საეკლესიო სამართლის აი გამიჯვნა და თითქოს ორ სხვადასხვა სფეროს წარმოჩენა, ეს უფრო უკავშირდება უკვე იმ პერიოდს, როცა დაიწყო ერთგვარი სეკულარიზაციის პროცესი ეკლესიისა და სახელმწიფოსი. ანუ შეიძლება ითქვას მე-19 საუკუნის ბოლოდან მიოცეს დასაწყისში. მანამდე რასთან გვაქვს მოვლენა? ჯერ თუ ანტიკურ ეპოქას გადავხედავ, თუნდაც მაშინ როცა რომის სამართალი ვახსენე, ჰამურაბის კანონები ვახსენე, ნუ მოსეს რჯულზე აღარ ვსაუბრო. მოდი ესე ვთქვათ, მე სამართლის არსზე როცა ვსაუბროდი და მეტნაკლებად გავამართეთ რა არის სამართალი, მისი წყარო არის ორივესი, საერეოსის და საეკლესიოსის ერთი, ანუ ღმერთი. მისგან, ანუ და რატო ამბობ ღმერთი, რომ ეს ადამიანის, ეს არის ბუნებითი სჯული, რაც ღმერთმა ადამიანში ჩადო. აი რატოა, რომ ეს ბიბლიაში ვიდრე მოსემდე ჩვენ წერილობითი რჯული არ გვაქვს? იმის გამო, რომ ის რაც ბუნებით ჩადო ადამიანში ღმერთმა, ანუ სანამ ადამიანი თავისი ცხოვრებით თუ სულიერი მდგომარეობით ახლოს იყო ღმერთთან, ეს ბუნებითი სჯულით ხელმძღვანელობდა რაც ღმერთმა ჩადო ადამიანში. მაგრამ რაც ის უფრო თავისი ცხოვრებით თუ თავისი ცხოვრების წესით დაშორდა სულიერად ღმერთს და ნელ-ნელად დაამახინჩა, ასე ვთქვათ, ღმერთისაგან ბოძებული ეს ბუნებითი სჯული და უკვე სუბიექტურად იყენებდა და არასწორად თავის არაობიექტურად თავის უფლებებს, უკვე საჭირო გახდა მისი წერილობითი ფიქსაცია, რაც მოსემ განახორციელა. და იგივე უკვე სხვა ხალხებმა, თქვათ რომშიც, იგივე ჰამურაბის კანონები და ასე შემდეგ. მაგრამ აი ეს გამიჯვნა არ ყოფილა, ანუ ის იყო ერთგვარი კოდექსი. კოდექსი რა არის? ანუ გაერთიანება, აი რაც მოსემაც გააკეთა, რომ მოსეს რჯული, ეს არ გახლავთ წმინდა სახის საეკლესიო სამართლებრივი ნორმები. მოსეს რჯულში გადმოცემული იყო საერო ცხოვრების წესები, თქვათ იქ ქურდობაზეც არის საუბარი, კაცის კულაზეც, სისხლის სამართლის დანაშაულზე, სამაქალაქოს დანაშაულზე და მათ შორის ღვთისმსახურებაზე, ღმერთის აბიმორჩილებაზე, შაბათის დასვაზე და ასე შემდეგ. ამას არ მიჩნევდა არასდროს. მაგრამ თუ მაინც საუბარს დავიწყებთ, რომ ეკლესიამ რაღაცა შექმნა კანონები, უბრალოდ ცალკე ეკლესიას დაშირდა რისი კანონები, რომ ის რაც კოდიფიცირებული იყო მათ მოსეს რჯულით, ეს ეკლესიასაც ეხებოდა, ანუ საეკლესიო საზოგადოებასაც და ჩვეულებრივ მოქალაქეებსაც. მაგრამ როდესაც სოფლიო კრებების დროს იქნება საეკლესიო კანონები, რატო გახდა საჭირო? რადგანაც უკვე ეკლესია როგორც ცალკე სტრუქტურა, ცალკე ორგანიზაცია ჩამოყალიბდა და სოფლიო კრებების დროს უფრო მასშტაბური გახდა და მრავალფეროვანი იმ გაგებით, რომ დაიხვეწა ღვთისმსახურება, საეკლესიო ცხოვრების წესი, იერარქია და უკვე როგორც ცალკე, ასე ვთქვათ, სახელმწიფო თავის თავში, ის უკვე საჭიროებდა გარკვეულ დამატებით ნორმებს, რაშიც თვითონ სახელმწიფო ვეღარ, ასე ვთქვათ, უხეშად ვერ ჩაერეოდა ხოლმე ადამიანმა, როგორ იმარხულოს, რამდენი ილოცოს ღვთისმსახურება, რამდენჯერ დაესწროს. მეტნაკლებად, რა თქმა უნდა, ამაზე სახელმწიფო კანონებიც არსებობდა, მაგრამ ამის მარეგულირებელი მას თვითონ ეკლესია გახდა. და მათ ერთი მნიშვნელოვანი დეტალია შოთა, რასაც ხშირად ხოლმე ვერ ითვალისწინებენ. სოფლიო კრებების დროს მიღებული კანონებიც, ეს არის კოდიფიცირებული კანონები, ანუ რა, სახელმწიფო და საეკლესიო კანონები, ეს არ გახლავთ წმინდა სახის საეკლესიო კანონები, ისე როგორც მოსეს რჯული. ანუ რა, აი ჩვენ ვიცით, რომ სოფლიო კრებების დროს მიღებულ კანონები, ჯერ მოდი ესე ვთქვათ, რომ სოფლიო კრებების მოწვევა არ ხდებოდა კანონების მისაღებად, არამედ ეკლესიაში დოგმატური დავების გადასაწყვეტად. და ამ საშუალებას იყენებდა ეკლესია, რადგან სამდენი სხვადასხვა ადგილობრივი ეკლესიის მეთაური ყო თავმოყრილი, რომ საეკლესიო კანონმდებლობაზეც და დისციპლინაზეც შემუშავებინათ კანონები, რომელიც, ასე ვთქვათ, ნახეთ რა,
აი იმპერატორი რატო აწერდა ხელს? და ბევრს გონია რომ ამით იმპერატორი ეკლესიის ადმი მორჩილებას გამოხატავდა და ამით შემოიფარგლებიან ხოლმე ამ განმარტებით. ესეც იყო, მაგრამ იმპერატორის ხელმოწერა ამავე დროს იყო ერთგვარი ლეგიტიმაციის მინიჭება ამ კანონების ადმი. ანუ რა, რომ ყველა ეს კანონი, რასაც სოფლიო კრება შეიმუშავებდა და დაამტკიცებდა საბოლოოდ, ძალმოსილი იყო არა მარტო ეკლესიისათვის, არამედ სახელმწიფო კანონის სტატუსი ენიჭებოდა. სწორედ ეს განაპირობებდა, რომ ამა თუ იმ ერიტოკოს, როდესაც ანათემას გადასცემდა ეკლესია, ცალკე ასანქცირებდა მას სახელმწიფო. იმის გამო კი არა, რომ ეკლესიურად თვლიდა თავს და მორალურად ეს ვალდებულება ჰქონდა, იმას სახელმწიფოს წინაშე დამნაშავეთას თვლიდა სახელმწიფო, და ვალდებულიც კი იყო, რომ მას რეაგირება ჰქონოდა ამაზე. შესაბამისად, ჯულის კანონში თავმოყრილ კანონებს აბსოლუტური ძალაუფლება ჰქონდა იმ პერიოდში, სანამ ის იყო აღიარებული ბიზანტიის სახელმწიფოს მიერაც. დღესდღეობით, როდესაც აღარ არსებობს რომის სამართალი, აღარ არსებობს ბიზანტიის სამართალი, შეიძლება ითქვას, რომ ჯულის კანონს, ანუ იმ კანონს, რაც სოფლიო კრებაზე იქნა მიღებული, აი ეს ერთი ზურგი ჩამოეცალა და დარჩა ის მხარე, რაც შიდა ეკლესიის მოწყობაზე არის, თქვა, რომელშიც ეკლესიის შიდა მოწყობაზეა საუბარი და რაც ეკლესიის შიდა ცხოვრებას არეგულირებს. აი მოკლე მაგალითს ვიტყვი. მაგალითად, გვაქვს მეოთხე მსოფლიო კრების კანონი, სადაც საუბარია, რომ მონასტერში მიღება არ შეიძლება ეგრეთწოდებული მონების, თუ მისი პატრონი მას არ გაათავისუფლებდა ოფიციალურად, ანუ გააზატებდა. და თუ ერთადერთი თუ სამი წელი არ მოიკითხავდა პატრონი თავის მონას, ამ შემთხვევაში ის ავტომატურად გაათავისუფლებოდა, შეითვლებოდა და შეეძლოთ უკვე მონასტერში როგორც საძმოს წევრი ესე აღერიცხათ, ანუ აღეკვესათ მონას მათ ჩვენ სენაზე რო ვთქვა. ბევრს ეს გონია საეკლესიო კანონი. ეს იყო სახელმწიფო ნორმა, რომ თუ მონა დატოვებდა პატრონის სახლს, გაიქცეოდა უბრალოდ და სამი წელი პატრონი არ მოიკითხავდა, ის ავტომატურად გააზატებდა, ანუ თავისუფლად ითვლებოდა. და აი ამ ეს კანონი გამოიყენა ეკლესიამ თავის ნორმებში, ანუ გაითვალისწინა. მაშინ მოქმედი სახელმწიფო კანონი. ფაქტიურად ისე ისე რომ სახელმწიფოსგან ვინაიდან ისეს ხა ეკლესიას უწევდა იმპერიის წესრიგში ყოფნა. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ეკლესია, რადგანაც თან მით უმეტეს უკვე ქრისტიანულ სახელმწიფოზე გვაქვს ჩვენ საუბარი, ნუ მანამდეც ახლა არ იყო ეკლესია ოპოზიციაში სახელმწიფოსთან და მანამდეც კანონმორჩილი იყო და თავის წევრებს ყოველთვის მოუწოდებდა სახელმწიფო კანონისებრ მორჩილებისადმი, გარდა იმ მოთხოვნებისა, რაც უკვე უფლის საპირისპირო იყო. მით უმეტეს, როდესაც უკვე ქრისტიანული გახდა ბიზანტიის იმპერია, მთლიანად რა თქმა უნდა სახელმწიფო ნორმების გათვალისწინება მოუწია, თუმცა თავის ხრივ სახელმწიფომაც გაითვალისწინა ეკლესიის მორალური მოთხოვნები და ასახა თავის კანონმდებლობაში. ანუ ერთგვარი სინერგია შედგა სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის. ეხლა დღევანდელი გადმოსახედვით ეს შეიძლება ბევრისთვის მოსაწონის არ იყოს და რა თქმა უნდა დღევანდელ ეპოქას ეს ბოლომდე არ პასუხობს, მაგრამ იმ დროისათვის ეს იყო აბსოლუტური ნორმა, რომ აი ამ ხრივ შეიძლებოდა აბსოლუტური ჰარმონიული წყობა და ურთიერთობა ჩამოყალიბებულიყო სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის. თუმცა 1917 წელს ქართველმა ავტოკეფალისტებმა, დამოუკიდებლობისათვის მებრძოლმა ადამიანებმა, საერო და საეკლესიო პირებმა გამოაცხადეს საქართველოს ეკლესიის დამოუკიდებლობა, კვლავ აღადგინეს ფაქტიურად საქართველოს საეკლესიო თვითმყოფადობა და აქედან იწყება ახალი ეპოქა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში. და ძალიან საინტერესო არის, რომ რამდენჯერმე 1917 წლის შემდგომ შეიქმნა და დამტკიცდა საეკლესიო კრების მიერ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მართვაგამგეობის დებულება, რომელიც სულ უნდა მიცვლებოდა. და მართვაგამგეობის დებულება ეს არის, თუ როგორ უნდა წარიმართოს საეკლესიო ცხოვრება ეპარქიალ დონეზე, სამრევლო საბჭოს დონეზე, თვითონ კათალიკოსის უფლებები, საეკლესიო კრების უფლებები, მოვალეობები და ასე შემდეგ. და ამავდროულად არსებობდა საკათალიკოსო საბჭო 1917 წლიდან 2000 წელიწად თუ სწორად მახსოვს, რომელიც წარმოადგენდა ერთ-ერთ ინსტიტუციას კათალიკოსის გვერდით, რომელიც კათალიკოსთან ერთად წარმართავდა საეკლესიო ცხოვრებას და ამ საკათალიკოსო საბჭოში იყვნენ წარმოადგენილი საერთო სასულიერო პირები. ისინიც ქმნიდნენ კანონებს ესე ამავდროულად. საინტერესო იქნებოდა ამის შესახებაც, რომ ვისაუბროთ, რომ 1917 წლიდან ძალიან ესე კონკრეტული კითხვით რომ გადმოვიდე, როგორ ირჩეოდა საეკლესიო სამართალი საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში, როგორ ფორმირდა საეკლესიო სასამართლო, და მეორე საკითხი ამოდროთ, შეიძლება საეკლესიო სასამართლო იყოს ფორმირებული
ის ასევე საეკლესიო სამართლის წარმოებაც იყოს ფაკულტეტის საეკლესიო სამართლის იქნებოდეს კონტექსტუალური შესაბამისი მართვაგამგეობის დებულებები თუ ასე თუ ისე ბრძანებები, რომლებიც სამართლის საეკლესიო კანონმდებლობის წონა ჰქონდეს, თუმცა ქმედებაში საეკლესიო ცხოვრების ქმედებაში არ აისახებოდეს. ეს მეორე კითხვა იქნება ჩემი ეს. უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნო, შოთა, რომ ბიზანტიის დაცემის შემდეგ გარკვეული ეკლესიები ამ ბიზანტიურ სამართლებრივ გაგებას და აზროვნებას დაცილდა და ჩვენ ვიცით, რომ ისტორიის ასპარეზზე შემოდის მესამე ქრისტიანული იმპერია, საგახლავთ რუსეთის იმპერია, რომელმაც პირდაპირ თუ არა ირიბად, ერთგვარად გადაიბარა სამყაროში მართლმადიდებელი იმპერიის ფუნქცია, რომელსაც ასევე ვთქვათ, ერთგვარი კურირება უნდა გაეწია ქრისტიანულ სამყაროსა. ირიბად, თუმცა ოფიციალურად შეიძლება ითქვას, რომ ეს უფლება კვლავ შერჩა კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს. ეს რა თქმა უნდა არნიშნავდა, რომ სხვა ეკლესიების ავტოკეფალიები ან გაუქმდა, ან უფლებები დაკარგეს, მაგრამ ერთგვარი ვთქვათ პირველობის სტატუსი, ვთქვათ, როგორც უპირატესი თანასწორთა შორის, რა თქმა უნდა, მას ეს სტატუსი კონსტანტინოპოლის ეკლესიას და მის მეთაურს არასდროს არ დაუკარგავს, მიუხედავად იმისა, რომ ბიზანტია გაქრა და რომის სამართალიც გაქრა, ასე ვთქვათ, უკვე მე-15 საუკუნიდან 1453 წლიდან. მას შემდეგ, როდესაც რუსეთის იმპერიამ ერთგვარად იმემკვიდრა პასუხისგებლობა ქრისტიანულ სამყაროზე, მან თავისი განსხვავებული, ასე ვთქვათ, სტილი შექმნა თეოლოგიაში, ზოგადად მათ შორის საეკლესიო სამართალში. მე ვერ ვიტყვი, რომ რუსული საეკლესიო სამართალი კონკრეტულად ამ სეგმენტს შევეხები, განსხვავებულია რადიკალურად ბიზანტიური სამართლებრივი დაგებისაგან. ეხლა კანონები ახალი არ შეუქმნია და რა თქმა უნდა მისთვისაც ჯულის კანონი იყო, ანუ მსოფლიო კრებები, აკრებიული კანონები, მაგრამ მათი განმარტება, მათი გაგება, რა თქმა უნდა განსხვავებული შემოიტანა. და რა არის ეს განსხვავება? უფრო იურიდიული გაგება შემოიტანა მათი, ვიდრე აი ესეთი ეკონომიური და ღვთისგანგებულებით, ანუ უფრო მკაცრი და უფრო მშრალი. აი, რასაც შეიძლება ეს მათ სხვარი ეწინააღმდეგებოდა სახარებისეულად და უპირისპირდებოდა, აი მერჯულეობას, ხო, გარკვეული ერთგვარი მერჯულეობის სახე უფრო მიიღო საეკლესიო სამართლებრივ ნორმებმა, ვიდრე ღვთისგანგებულებითი, ვიდრე ასე ვთქვათ, აი სამართალი, რასაც, ანუ ვიდრე ისე, რომ სამართალი დგინდებოდეს აი ამ კანონების საშუალებით. მეც ნაკლებად, რა თქმა უნდა, ახლა საქართველოს როცა გაუქმდა სახელმწიფოებრიობა, გაუქმდა ავტოკეფალია და მისი შემადგენელი ნაწილი გახდა ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ეკლესია თითქმის 100 წლის განმავლობაში, ისიც აი ამ გავლენების ქვეშ მოექცა. მაგრამ მიუხედავად ამ გავლენებისა, შეიძლება ითქვას, შოთა, რომ 1917 წლის შემდეგ, როდესაც აღდგა ავტოკეფალია და შეიქმნა პირველი დებულება 1917 წლის, მერე უფრო კიდე უფრო გავრცობილი დებულება 1920 წელს საქართველოს გაფართოებულ საეკლესიო კრებებზე. მე პატრიარქის მართლაც აი წყალობით და დიდი მადლობელი ვარ ამის, რომ ფრაგმენტულად ამ ეტაპზე მომეცა საკათალიკოსო საბჭოს ოქმების გაცნობის საშუალება და ჩემ და გასაოცრად მინდა აღვნიშნო, რომ აი ესეთი ნორმები აი გაწერილი და თქვათ ესეთი დადგენილებები და კანონები ესეთი ფორმით ამიღებული, რაც პირდაპირ ასე თქვა თანხმობაში მოდის ბიზანტიურ ნორმებთან, არა რუსულთან, არამედ ბიზანტიურ ნორმებთან. და ეს რამ განაპირობა, რომ აი ეს ხალხი, ვინც თავდაპირველად აი ამ საქმეში მონაწილეობას იღებდა, ყველა მათგანს ჰქონდა აკადემიური განათლება მიღებული. და შეიძლება ითქვას, რომ აი იმ დროს ბიზანტიის იმპერიას აი ერთ-ერთი დადებითი რაც ჰქონდა, ეს იყო ძლიერი სკოლა თეოლოგიური, რომელიც არსებობდა პეტერბურგში. რალუხრივ სხვადასხვა მიმართულებით იყო ძლიერი, მაგრამ აი ეს სასულიერო სასწავლებელი იყო ერთ-ერთი ძლიერი. იქ სერიოზული კალიბრის მეცნიერები იყვნენ, სერიოზული კანონისტები, რომლებმაც იცოდნენ 10, 15, 18 ენა, ეს ასე თქო როგორც ნორმა, ესე იყო მათში. ნუ ყოველ შემთხვევაში ეს იმათი აღსრდილი ხალხი იყო და კარგად იცნობდნენ ბიზანტიურ თეოლოგიას, ბიზანტიურ კანონმდებლობას, ბიზანტინისტიკას ზოგადად და შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში შექმნეს ბიზანტიური სტილის სამართლებრივი ნორმები. არა ესეთი მშრალი და არა იურიდიული. მეტნაკლებად ეს გავლენებიც არის, მაგრამ ძირითად ნაწილში ეს არის სუფთა ბიზანტიური სტილის კანონები. ეს ძალიან უნიკალური ორგანო იყო ჩვენს ეკლესიაში, რასაც საკათალიკოსო საბჭო ეწოდება, რაც პირდაპირ თანხმობაში მოდის ეკლესიის სინოდურ მმართველობასთან, და რომელიც არსებობდა ვიდრე პატრიარქ ქრისტეფორე ცისკიშვილამდე. ან ეს შეიქმნა კირიონ მეორის დროს,
მან თავისი უფრო დიდი განვითარებას მიაღწია ამ ორგანომ პატრიარქ ლეონიდეს დროსა და ამბროსის დროს და უკვე ერთგვარი დაღმასვლა განიცადა და ერთგვარი შეზღუდვა, ნუ ალბათ უკვე რუსეთის იმპერიის კი არა, უკვე კომუნისტური რეჟიმის ხელისუფლების ზეწოლით დავარაუდოთ, რომ დავიწროვდა ეს ორგანო და მანამდე საკათალიკოზო საბჭო ერქვა, მას ეწოდა კათალიკოზის თანა საბჭო, ან უკვე პატრიარქს პერსონალურად მიენიჭა ერთგვარი უპირატესობა და რა თქვათ ესეთი დემოკრატიული სტილი აღარ იყო. და შეიძლება თქვას პატრიარქ კალისტრატეს დროიდან უკვე ძალიან ფიქტიური გახდა ეს. ანუ თქვათ ერთ პიროვნულ მართლობაზე გადავიდა ჩვენთან ეკლესია. ვისი თქმა მინდა, იცით რა არის შოთა, რა თქმა უნდა თეორიულად თუ ვიმჯელებთ ამაზე, ეს არასწორია და აცდენა ერთგვარად ბიზანტიური და ზოგადად მართლმადიდებლური საეკლესიო სამართლებრივი სულისკვეთებისაგან და ნორმებისაგან თეორიულად, მაგრამ პრაქტიკულად ჩვენ ცოტა ვრცელი უნდა ვიყოთ ამის განკითხვაში, ჩვენ არ ვიცით იმ ეპოქაში შეიძლება ეს იყოს საჭირო რომ ეკლესია ესეთი მართლობის სტილზე გადასულიყო. მაგრამ რაც შეეხება დღევანდელ დღეს, თქვა ჩვენთან დრო ეპოქაში, მე ფიქრობ, რომ მიდის კიდეს ჩვენი ეკლესია ნელ-ნელა ამისკენ და მოთხოვნაც არის, რომ ნელ-ნელა უნდა აღდგეს ის ნორმები თუნდაც მართლობის სისტემაში, რაც ეს დადგინდა ჯერ კიდევ ბიზანტიურ ეპოქაში ჯულის კანონის მიერ და რაც იყო იგივე ჩვენთან ავტოკეფალიის აღდგენის შემდეგ. მოდი ესე თქვა, ცოტა უხეშ ტერმინს გამოვიყენებ, რომ ჩვენ ახალი ველოსიპედის გამოგონება არ გვჭირდება. ჩვენ ესეთი ორგანოები ქონდა, უბრალოდ შეიძლება გარკვეული კორექცია განიცადოს და პირდაპირ აღდგეს ის სისტემა, რაც თქვათ მანამდე არსებობდა. მამა, აი თქვენ ახსენეთ სინოდალურობა და მართლმადიდებელი ეკლესია, მათ შორის დასავლეთის ეკლესიებისაგან, დასავლეთის ეკლესიისაგან, რომის კათოლიკური ეკლესიისაგან ასობრივად განსხვავდება სწორედ მოწყობით. მოწყობით და მართვაგამბეობით. გარდა ავტოკეფალურობისა, რომელიც მოიაზრებს ნაციონალურ ეკლესიებს არა ეროვნული ნიშნით, ეხა ნაციონალურს ვეძახით, თუმცა რა თქმა უნდა ეს არის იურისდიქცია კონკრეტული ამა თუ იმ ავტოკეფალურ ეკლესიას, სადაც სხვადასხვა ეთნოსის ადამიანები ერთი ეკლესიის, ერთი კონკრეტული კათალიკოსის ან მიტროპოლიტის ომფორს ქვეშ არიან, თუმცა ეთნიკურობა შერეულია. Ну, შეიძლება ამა თუ იმ რეგიონში იყოს უმრავლესობა, მაგალითად საქართველოში ქართველი მართლმადიდებლები და რუსეთში რუსი მართლმადიდებლები, რუმინეთში რუმინელი მართლმადიდებლები. თუმცა რაც გამოარჩევს, ეს არის მართლობითი სტილი სინოდალურობა, რომელიც მოდის პირველი 1000-წლეულიდან მართლმადიდებელ ეკლესიაში და კრეფსითობა ამავდროულად. აი ამ საკითხთან დაკავშირებითაც რო ამ ტერმინს რო გავყვეთ, განმარტოთ და რა მოიაზრებს სინოდალურობა და სინოდალურობასთან ერთად ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანი ეს რაღაცა ერთგვარი აი დღევანდელ თანამედროვე სამყაროსთან რო ჩვენ უბრალოდ საუბრობთ რომ ჩვენ გვინდა პოლიტიკური წესრიგი ეს იყოს დემოკრატიული წესრიგი რაღაც ფორმით მართლმადიდებლობაში ეს ასახული იყო ალბათ თუ კარგად ეს მუშაობდა ზოგჯერ არ მუშაობდა სხვადასხვა ეპოქაში ხო აი სინოდალურობის მნიშვნელობაზე რომ რამდენიმე სიტყვით რომ გვესაუბროთ და ამავდროულად ძალიან საინტერესო არის საეკლესიო სასამართლოს ფორმები. როგორ არსებობს იგივე კონსტანტინოპოლში, საქართველოში, რუმინეთში და რატომ არის საჭირო საეკლესიო სასამართლო დღეს? ორი საკითხია დავასრულოთ. პირველი, რაც შეეხება ეკლესიის სინოდალურობას, შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ეკლესიისათვის არტერიულად, როგორც არტერიული მნიშვნელობის საკითხი. რო აი ამით გამოიჩო მართლმადიდებელი ეკლესია სხვა საეკლესიო გაერთიანებებისაგან ერთ-ერთი წამყვანი და სინოდალურ მართლობას საფუძველი ჩაეყარა მოციქულთა დროიდან. ჩვენ ჯერ კიდევ საქმე მოციქულთადან ვიცით, როდესაც მოციქულთა შორისაც გაჩნდა გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა იუდეველ ქრისტიანებსა და წარმად ქრისტიანებს შორის, თქვა წინადაცვეთაზე და ასე შემდეგ, იქ რომელიმე კონკრეტული მოციქულის ავტორიტეტის დონეზე კი არ გადაწყდა ერთ პიროვნულად, არამედ მოხდა შეკრება იერუსალიმში და ახლობით 59 წელს ჩვენი წელთაღრიცხვით და ერთობლივად იქნა გარკვეული სადავო საკითხები გადაწყვეტილი და საერთო ნორმების ასე თქვათ გამოტანა. მიუხედავად იმისა, რომ პეტრე მოციქული საკმაოდ ავტორიტეტი იყო მოციქულთა შორის, პავლეც არანაკლებად ავტორიტეტი იყო, მაგრამ ერთ პიროვნულ დონეზე არ გადაწყდა და რატო იქნა ეს შემოტანილი? ორი მნიშვნელოვანი დატვირთვა, ანუ ისა ამ საფუძველი. ერთი, რომ ეკლესიის თავი არის თავად განკაცებული მაცხოვარი იესო ქრისტე და ის არის ერთადერთი უშეცდომო
სხვა ადამიანები, მათ შორის მოციქულები, რომლებიც თუნდაც რო ფიზიკურად ეხებოდნენ მაცხოვარს და პირდაპირ შეხება ჰქონდათ პირდაპირ ისმენდნენ მისგან, ადამიანთა შორის არავინ არ არის უშეცდომოდა თუნდაც სუბიექტური შეხედულებებისაგან დაზღვეული. ამიტომაც ორი პრინციპია, რომ ერთი, რომ ეკლესიამ თავად მაცხოვარი არ ჩაანაცვლა ადამიანის პიროვნებით და მეორე, უფრო ასე ვთქვათ, რაც კარგად გამოხატავს აი ამ პრინციპს სამართლიანად, რომ ვერც ერთ ადამიანზე ვერ ვიტყვით, რომ ეს არის სრულყოფილი, რომელიც უშესდომოა თავის შეხედულებებში, თავის აზრებში, თავის დადგენილებებში. ანუ კრეფსითობის პრინციპი არის ერთ-ერთი გარანტი, რომ მაქსიმალურად ობიექტური გადაწყვეტილება იქნას გამოტანილი. და აი ბოლო კითხვა მექნება, დღევანდელი თვალსაწიერიდან როგორ ხედავთ საეკლესიო სამართლის პროცესებში ერის ადამიანი, მათ შორის აი სინოდალურ პროცესებში რიგითი აქტიური მართლმადიდებელი ქრისტიანების, იგივე დიაკვნების, დაბალი სასულიერო რანგის, ასე ვიტყვი, ასეთი მათ შორის ერის ადამიანების ჩართულობა საეკლესიო ცხოვრებაში. რამდენად აქვთ მათ შესაძლებლობა, ვინაიდან ჩვენ საკათოლიკოსო საბჭოს გამოცდილება ვიცით, რომ იქ იყვნენ ვასილ ბარნოვი, იპოლიტე ვერთაგავა, ჯავახიშვილი, ესეთი ბუმბერაზი ადამიანები თავისი ცოდნით, ხა ინგოროყვა და ასე შემდეგ. და ეს იყო რაღაცა ძალიან კარგი თანამშრომლობა სამოქალაქო ინტელექტუალური ძალის და საეკლესიო ინტელექტუალური ძალის, რომელიც მუშაობდნენ საეკლესიო ეკლესიისათვის და მათ შორის საზოგადოებისათვის, ხო? და შემდგომ თქვენ ახსენეთ ასე სინოდალურობა და სინოდალურობა განსხვავებით ახლა ბიზანტიურ ბერძნულ საპატრიარქოებში სრულად მოაზრებულია მარტო რამდენად ვიცი მღვდელმთავრები, ანუ ეპისკოპოსების სინოდი. აი სადღაც ჩემი ესე სუბიექტური აზრია, რომ სადღაც რაღაცა უსამართლობის მომენტიც არის, რომ სრულად გარიყული არის იგივე სასულიერო პირი, მღვდელმსახური, მღვდელი, დიაკონი, მონოზონი ან ერის ადამიანი. და ამის გამოცდილება თუ არსებობდა ადრეულ ეკლესიაში, მათ შორის ბიზანტიის იმპერიის, რუსეთის იმპერიის ეკლესიაში, ვინაიდან იგივე მართვაგამგეობის დებულებას ჯერ კი კირიონის და ლეონიდესას თუ გადავხედავთ, იქ არის წარმომადგენლობაც კი ჰყავდათ საეკლესიო კრებაზე, უნივერსიტეტსაც, ივან ჯავხიშვილის უნივერსიტეტს თავის წარმომადგენლობა ჰყავდა, რომ თავის სიტყვას ამბობდნენ ეკლესიის წინაშე. რაღაცა რაღაც ფორმით დემოკრატიული, გაცილებით დემოკრატიული ორგანოი იყო და არ იყო ფორმირებული და არ იყო ფორმულირებული მხოლოდ დემთავრების მხრიდან. ანუ საბოლოო სიტყვა არ იყო მხოლოდ ერთ ან რამდენიმე ათეულ მდემთავარზე დამოკიდებული, არამედ უფრო შერეული ჯგუფი იყო წარმოდგენილი. ამ კუთხით რა შეგიძლიათ, აი რამდენად არის დღეს მაგალითად შესაძლებელი, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ საბერძნეთში ან კონსტანტინოპოლში ესე არ არის, ხო? იქ არიან თავისთავად ვისაც მიაქვს პრობლემა სინოდამდე, ის ერის ადამიანიც იქნება, საეკლესიო სამართლის სპეციალისტიც, მღვდელიც და მონოზონიც, თუმცა უშუალოდ იქ წარმოდგენილები არ არიან. და ამ კუთხით რა შეიძლება გვითხრათ, ჩემი ბოლო კითხვა იქნება. მოდი ესე ვიტყოდი, შოთა, სამართლიანობისთვის რო ითქვას, ეკლესიის ადრეული ეპოქიდანვე უკვე ჩვენ გვაქვს გარკვეული კანონები, სადაც ერთგვარი დისტანცირება ხდება ერის ხალხისა საეკლესიო გარკვეული სტრუქტურული მართველობითი ორგანოებისაგან. თუნდაც საეპისკოპოსო არჩევნებში მონაწილეობისაგან, სამღვდელო კანდიდატის არჩევნებში მონაწილეობისაგან, ლაუდეკის კრების, ეს მეოთხე საუკუნეა, მეხუთე, მეათე კანონები პირდაპირ ამაზე მეტყველებს და ამას თავისი მიზეზები ჰქონდა. იმიტომ ეკლესია იხვეწებოდა, იზრდებოდა და საჭიროება აღარ იყო და ერთგვარად არამარტო იმის გამო, რომ საჭიროება აღარ იყო, ერის ხალხის მენტალობას და ფსიქიკასაც ურთულდებოდა ეკლესია, რომ თუნდაც შიდა, ასე ვთქვათ, სამზარეულო საკითხები, რაც შეიძლება უხერხული საკითხები ყოფილიყო, არ გამოსულიყო ერის ხალხის დონეზე, რასაც შეიძლება გამეწვია რა, ანუ ეკლესიის ავტორიტეტის დაკნინება ერის ხალხის თვალში განკითხვა და თუნდაც ცალკეული სასულიერო პირების საჯაროდ რეპუტაციის შელახვა, რასაც ეკლესია ერთგვარად უფრო ზნეობრივი კუთხით უყურებდა ამას და ამას თავისი ახსნა და ლოგიკა ჰქონდა. ნუ ეს ცალკე თემა. მოდი ესე ვთქვათ, რომ საეკლესიო მართველობითი ორგანოები არის სხვადასხვა ინსტანციის შოთა. ყველაზე უმაღლესი ინსტანცია წეღანა ვთქვით, ეს არის ეკლესიის სინოდი, ანუ კრება სრული ეპისკოპოსებისა,
და ასევე ეკლესიის გაფართოებული კრება. აი, რაც შეეხება ეკლესიის გაფართოებულ კრებას, რომელიც ყველაზე უმაღლესი მართველი ინსტანცია ადგილობრივ ეკლესიაში, იქ დღემდე ჩვენ სტებულებაშიც გაწერილია, რომ ყველა ეკლესიის ყველა წევრი იყოს მონაწილეობას, სასულიერო პირიც, მონაზონი, სერიც, ერის ადამიანიც. სამღვდელობა, მონაზონი, ერის ადამიანი. სხვა უფრო დაბალი რანგის მართლობით ორგანოებს, როგორც არის თქვა სინოდი, ან საკათალიკოზო საბჭო, ნუ ესეთი ახლა დღესდღეობით არ გვაქვს, ან საეკლესიო სასამართლო, იქ პირდაპირ ის ხალხის მონაწილეობაზე ჩვენ ამაზე ხაზგასმა აღარ გაგვაჩნია. და უფრო მეტიც, რაც ეღან აღნიშნე, საბერძნეთშიც, მსოფლიო საპატრიარქოშიც ერის ხალხი პირდაპირ ესეთ ორგანოებში მონაწილეობას არ იღებს. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ საკმაოდ მაღალი კალიბრის პროფესორები ხავთ იგივე საეკლესიო სამართლის სფეროში, ბერძნებს მით უმეტეს, მათ შორის რუსებსაც. საქმე რაშია, რომ ამ ორგანოებში უბრალოდ პასუხისგებელი პირები, ვინც ხელს აწერს დოკუმენტაციას, ანუ განაჩენის გამომტანი, არიან იერარქები. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ იქ მუშაობის პროცესში დაბალი რანგის სასრულ პირები არ იღებენ მონაწილეობას, ან თუნდაც ერის ხალხი, რომლებიც საკმაოდ ლომის წილს ასრულებენ. შეიძლება ითქვას, დოკუმენტაციას თლიანთ ისენი ადგენენ, ისენი ეხმარებიან მღვდელმთავრებს ამ დოკუმენტაციის მომზადებაში, საეკლესიო სასამართლო ექიმთა თუ სინოდის მუშაობა მას წარმართვაში და ასე შემდეგ. მაგრამ უბრალოდ ეხლა ვერდიქტი გამოაქვს ეპისკოპოსს, იმიტომ რომ ეკლესიისაგან მათ აქვთ მინიჭებული უფრო მოსილება, რომ საბოლოო ვერდიქტი გამოიტანონ ეკლესიაში ნებისმიერ საკითხზე. აი ამ მხრივ ეხლა რაც შეეხება საკათალიკოსო საბჭოს, ეს ხალხიც იყო გაერთიანებული, რა თქმა უნდა დღესაც თუ შეიქმნება ესეთი ორგანო, ეს რა თქმა უნდა არ გამორიცხავს, რომ სამუშაო პროცესში ერის ადამიანმაც მიიღოს მონაწილეობა თავისი კომპეტენციის ფარგლებში. შეიძლება ეს არ იყოს მუდმივი წევრი, მაგრამ განსახილველი საკითხის სპეციფიურობიდან გამომდინარე შეიძლება შესაბამისი დარგის სპეციალისტი მოიწვიოს ერთჯერადად და ასევე იყოს, რა თქმა უნდა, ჩართული უფრო დაბალი იერარქიული საფეხურის სასულიერო პირები, მღვდლები, დიაკვნები, ვინც თქვათ არის კომპეტენტური, ვინც დაეხმარება ეპისკოპოსებს, ისევე ეკლესიას შესაბამისი დოკუმენტაციის მომზადებაში ან პროცედურის წარმართვაში. მაგრამ ვერტიკეტის გამომტანი ესენი ვერ იქნებიან, იმიტომ რომ ეკლესიაში მათ არ აქვს უფრო მინიჭებული ეს საეკლესიო კანონი, სასახად განსაზღვრავს, ეს არის ეპისკოპატი, ყველაზე უმაღლესი მართული ორგანო ეკლესიაში. არა ცალკეული ეპისკოპოსი, ესეც მინდა გაზიგას, არამედ ეპისკოპატი, ანუ კრეფსითობა. აი ესა მნიშვნელოვანი. ისე რომ ამასაც სწორი გააზრება სჭირდება. ვინაიდან საეკლესიო სამართლის და საეკლესიო სამართლის წარმოების პროცესი და მისი ისტორია, მიზნობრიობა, არსი ძალიან ისეთი ფართო ცნებაა და ჩვენ ამას ერთ პოდკასტში ვერ ამოწურავთ, მამო. და საკმაოდ სკოლი ხანია რომ საუბრობთ, ამიტომ მინდა რომ პირველ რიგში დიდი მადლობა გადაგიხადოთ, რომ დრო გამონახეთ და ჩაგვერთეთ და ჩვენს კითხვებს უპასუხეთ და ვისაუბრეთ ამ საკითხთან დაკავშირებით. და მომავალ შეხვედრამდე და აუცილებლად შემდგომშიც ამ მიმართულებით, რომელიც აი სოდენ სჭირდება, როგორც თვითონ ეკლესიას, მართლმადიდებელ ქრისტიანებს დღეს, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დისციპლინა, რომელიც იგრძნობა და ჩვენ საუბარშიც აღვნიშნეთ, რომ ამის ნაკლოანობას განვიცდით ჩვენ ზოგადად, მართლმადიდებელი ეკლესია და მათ შორის სამოქალაქო საზოგადოებისათვის ძალიან საინტერესო არის, იმიტომ რომ სამართლის ცნება იმდენად მნიშვნელოვანია ადამიანს და თვითონ ადამიანი არის სამართლიანობის მაძიებელი, როგორც სოციალური არსება, ამაზე იო ფილოსოფიური პერსპექტივიდან სამართლის მაძიებელი და შესაბამისად ეს ეკლესიაც არასოდეს არ გაურბოდა ამ გამოწვევას, რასაც სამართლიანობა ჰქვია, მაგრამ შეხედულებები შეიძლება საერო სამართალს და საეკლესიო სამართალს შორის განსხვავებული იყოს, მათ შორის მორალურ-ეთიკური წარმოდგენებთან მიმართებაში, თუმცა ეკლესია ყოველთვის მოიხმობს აწუკვე დაგროვილ ცოდნას, რაც გააჩნია მის 2000-წლოვან ისტორიაში და შემდგომ ცდილობს, როგორც ეკონომიის დაკრების პრინციპები მოიხმეთ, ამას ემატება ის მე-19-მე-20 საუკუნეში, 21 საუკუნეში შექმნილი ცოდნა, საეკლესიო დადგენილებები, რომელიც წერე მუდმივად ცოცხალია, მუდმივად პროცესშია საეკლესიო სამართალი, საეკლესიო სამართლის სოლუტურად. წარმოება და ხშირად შეიძლება წინააღმდეგობაშიც კი იყოს ადგილობრივი ეკლესიების ესა თუ ის გადაწყვეტილებების რიგ საკითხთან დაკავშირებით და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ეკლესია თავისი წევრებით
მაღალი იერარქიიდან დაწყებული, დამთავრებული მედავითნით, მნათეთი თუ აქტიური მორწმუნეთი და სამრევლოებით არის ცოცხალი ორგანიზმი. და სუნთქავს სწორედ აი ამ პროცესისათვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია საეკლესიო სამართლის სამართალი. ეთანხმები, სწორი განსაზღვრება. დიდი მადლობა მამაო და კარგად ბრძანდებოდეთ. მადლობა რომ დროდ. მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისათვის. გაიხარით.